საკვები დანამატი ვფიქრობ, რომ სხეულის სიჯანსაღისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანია ჩემი აზრით და მოვიხმარ ხშირად. ბალმარკს ვირჩევ, იმიტომ რომ არის ხარისხიანი პირველ რიგში და ჩემს ოჯახს ვანდობ. ვიტაფეროლს გამოვარჩევდი, ძალიან მიყვარს, მართლაც რომ ეფექტური საშუალებაა და მარსიანჩიკის სიროპი, რომელსაც ჩემს პატარებს ვასმევ. ბალმარკის პროდუქციას ძალიან ვენდობი, ვინაიდან ხარისხიანია. მარციანჩიკებიც ბავშვებისთვის ცნობილია არა მარტო თბილისში, რეგიონებშიც და მონაწილეობა ვცდილობთ, რომ მივიღოთ ყველა გათამაშებაში. ჩემი ოჯახის საყვარელი ვიტამინია ვიტაფეროლი. ასევე ძალიან მომწონს მარციანჩიკის ვიტამინები და ბავშვს თითქმის ყოველ სეზონზე ვახმარ, რომ იყო მშვიდად და ბალმარკს იმიტომ ვენდობი, რომ უკვე 10 წელია მაქვს ინფორმაცია, რომ არის საქართველოში და ვიცი, რომ მისი მიერ წარმოებული ვიტამინები არის უვნებელი. დიდი ხანია ვიყენებ ვიადერმის პროდუქციას და ძალიან მინდოდა მომეგო სილამაზის კაფსულები ვიადერმის, რომელიც აჯანსაღებს თმას, კანს და ფრჩხილებს ასევე. საქართველოს ბაზარზე უკვე 10 წელი არის, რაც არსებობს, ვენდობით, ვიცი რომ არის უსაფრთხო და ხარისხიანი.